Tanavjurobot oriate sotxmet zgis dekembris tvidan gaqeda uke 40-ande operatsia glaukomebi kataraktebi pterigiumebi kalazionebi kututos plastikazes imushavebs nu khalkhi imdenat ari qmaqopili ro rayonu akve xdeba es qolaperi arzvalobin da ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი. საყოველთაო ჯანდაცვით ხდება 30%-ის თანაგადახდა, უმწეულებთან თლათუფასოა, პენსიონერებთან მხოლოდ 10%. ეს არის ძალიან მიზერული თანხა იმასთან შედარებით, რა ხარისხის ოპერაციებს კეთდება და რა გაფასებაც აქვს. ჩვენ ბევრ რეგიონში დავდივართ და ვაკეთებთ ოპერაციებს, მაინც მხედველობაში მივიღეთ ის, ვინ დაგხვდებოდა ჩვენ დედოფლის ხაროში. Am fost ძალიან გაგვიმართლა, მალე მაიას მე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, მაია კალბატონ მაია ტოპლიკიშვილს, ძალიან სანდო ექიმია, საქმეში ეს ძალიან საჭიროა. როდესაც ოპერაციებს აკეთებ, უნდა იცოდე ვის სანდობ შემდეგ ამ პაციენტებს. Ამ თუ ყველაფერი ძალიან კარგად არის მოგვარებული, ჩვენ დიდი ხნის კონტაქტები გვაქვს. Უბრალოდ ეხლა აი ამ ბოლო ხანებში მოვახდინეთ აი ამ კონტაქტების, ასე ვთქვათ, რეანიმაცია. Და დავიწყეთ ოპერაციების კეთება დედოფლის წყაროში. Când ძალიან ჩქარა გადავალთ ძალიან თანამედროვე უნაკერო ტიპის ოპერაციებზე. Ხალხი ამას ლაზერს ეძახიან, სინამდვილეში ეს არის ультраბგერითი ოპერაციები. Იმისათვის, რათა დედოფლის წყაროს მოსახლეობას გარკვეულად შვება იგრძნონ და არ მოუხდეთ ამგვარი ოპერაციებისთვის თბილისში ჩამოსვლა. Ну, მე მხედველობაში მაქვს არა მარტო კატარაქტის ქირურგია, ვაკეთებ უკვე გლავკომის ტიპის ოპერაციებს, სხვა სხვა პლასტიკურ ოპერაციებს თვალის კანკელზე. Ანუ ყველა იმ სპექტს, რაც ყველაზე უფრო მოთხოვნადია. Პენსიონერს აბა პენსია არ ეყოფა იმდენად, რომ ოპერაციაც გაიკეთოს და თავიც ირჩინოს და უფასო დახმარებით გადისიოლად ადამიანი, პენსიონერი მით უმეტეს. Კატარაქტა მაქვს ორივე თვალზე და მხედველობა დაქვეითებული. Ნიშნულოვანია იმდენად რამდენადაც ესე იგი შორსიერული აღარა შეიძლება. ესეთი აქციები რო არ იყოს ადრე დიდი ფული სჭირდებოდა რომ ოპერაცია გაეკეთებინა კაცსა. ეხლა ეკეთება უფასოდ. Ამდენად ესე იგი დიდი შეღავათი არის მოსახლეობისთვის რაღაცა. Და ძალიან კარგი. სასიამოვნოა იმიტომ რომ შეძლებობა არ ვისაც აქვს უნდა დაინახონ მაგრამ ვერ დამყარდა და ახლა სამნებით და იმით ალბათ დაინახავს ოპერაციას რო გაუკეთებენ ესეთი წმენით ვარ და აი ეს სექტემბრიდან არის აქ არიყო დადიოდი წნორში თელავში ხოდა ახლა აქ დიდი შეღავათია კაც მოდიან და აკეთებენ და კმაყოფილები არიან ვისაც დღეს შევეკითხე მოგი მეორე თემაზე